საქართველოს უნდა აირჩიოს იცავს ბიძინა ივანიშვილს თუ დემოკრატიულ ღირებულებებს. ასეთი აგზავნილი კონფერენციიდან, რომლის სახელწოდებაც არის დიდება უკრაინას. ღონისძიებაზე დასასწრებად თბილისში ამერიკელი და ევროპელი პოლიტიკოსები და ანალიტიკოსები ჩამოვიდნენ. ყველა თანხმდება, რომ უკრაინაში რუსეთის ომის პარალელურად გეოპოლიტიკური დღის წესრიგიდან საქართველოს საკითხი გამქრალია, რის გამოც პარტნიორები წუხილს გამოთქვამენ. მსჯელობის ერთ-ერთი მთავარი თემაა ევროკავშირის 12-პუნქტიანი რეკომენდაციის შესრულება, კითხვები დაისვა დეოლიგარქიზაციასა და სანქციებთან დაკავშირებითაც. როგორ მიმდინარეობს კონფერენცია და რა განცხადებები კეთდება პანელურ დისკუსიაზე, სალომე ჩადუნელი მოგვიყვება. 12 წლის განმავლობაში ასოცირებულ ტრიოში საქართველო იყო მთავარი. დღეს კი საქართველოს საკითხი განზია გადასული, თითქოს აღარავის ახსოვს და ეს არის პრობლემა. ამბობს ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი საერთაშორისო კონფერენციის მიმდინარეობისას საქართველოზე კითხვის დასმის საპასუხოდ. დღეს პანელურ დისკუსიაზე განიხილავენ ევროკავშირის პასუხს რუსულ აგრესიაზე და რუსეთის ომზე უკრაინაში და ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა, საქართველოს საკითხიც ევროპარლამენტარებისთვის და კონფერენციის მონაწილეებისთვის არის მნიშვნელოვანი. მათ გამოხატეს წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მთავრობა არ აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველო დაახლოვოს ევროკავშირთან და ჩნდება რისკი, რომ შესაძლებლობებს ხელიდან გაუშვებს, რასაც გულისხმობს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება. ამას გარდა უნდა ითქვას, რომ დღევანდელ კონფერენციაზე ერთხმად გაესვა ხაზი პანელური დისკუსიის მონაწილეების მხრიდან ფაქტს, რომ 2008 წელს ევროკავშირისა და სტრატეგიული პარტნიორების რეაქცია აგვისტოს ომთან დაკავშირებით არ იყო საკმარისი და მათ დაუშვეს ვარაუდი, რომ თუ ისინი სანქციებს 2008-შივე დააწესებდნენ რუსეთის წინააღმდეგ და მოიქცეოდნენ ისე, როგორც ახლა იქცევიან უკრაინაში მიმდინარე ომის დროს, მოახდენდნენ პრევენციას დღეს უკვე არსებული აგრესიებისა, მათ შორის ისინი ახსენებენ ყირიმის ოკუპაციის საკითხსაც. ასევე უნდა ითქვას ინფორმაციისთვის, რომ დღევანდელი კონფერენცია გაიხსნა უკრაინისა და საქართველოს ჰიმნებით, სიმბოლურად, და ასევე ჯორჯ ბუშის ინსტიტუტის წარმომადგენელმა დევიდ კრამერმა წაიკითხა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის ჯორჯ ბუშის მიმართვა, რომელიც მან წერილობითად ქართველ ხალხს გამოუგზავნა. ამ წერილში ჯორჯ ბუში გამოხატავს თანადგომას და მხარდაჭერას ტერიტორიული მთლიანობისადმი საქართველოს და გმობს რუსულ ოკუპაციას. რაც შეეხება ევროკავშირში ინტეგრაციას, ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა და არ უნდა დამივიწყოთ საქართველო. საქართველო ახლა თითქოს გვერდზეა გაწეული, მას აღარავინ ახსენებს აღარსად. ეს დიდი პრობლემაა. აქამდე ჩვენ ტრიო გვქონდა და საქართველო იყო ამ ტრიოს ცენტრი 12 წლის განმავლობაში, თუმცა ახლა ეს საკითხი აღარ განიხილება. მასზე საუბარი წევრ ქვეყნებსა და ინსტიტუციებში არ უნდა დაგვავიწყდეს. საქართველო უნდა დავაბრუნოთ და უნდა მოვძებნოთ ამ საკითხის გადაჭრა, თუ კი ის არ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. საქართველოს ბედი გადაწყდება უკრაინიდან გამომდინარე. თუ პუტინი სრულად დამარცხდება, ეს ქვეყნები აღარ იქნებიან დამოკიდებული რუსეთზე და არც მათთან დაკავშირებული. ჩვენ გრძელვადიანი სტრატეგიული ხედვა უნდა შევიმუშაოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვაკეთებთ საკმარის რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ ომში ვართ რუსეთთან, ეს უნდა ვაღიაროთ. თუ ფიქრობთ, რომ ეს ომი სერიოზული ამბავია, რამდენადაა შესაძლებელი, რომ ტელევიზიები ჩვენს მტერს ეთერს უთმობენ? ტერმინ დეოლიგარქიზაციით ევროკავშირმა საქართველოს ხელისუფლება ჩიხში შეიყვანა და საქართველომ უნდა აირჩიოს იცავს ბიძინა ივანიშვილს და მის ძალაუფლებას თუ დემოკრატიულ ღირებულებებს. ასეთი არის ლორა თორნტონის NDI საქართველოს ყოფილი დირექტორის განცხადება პანელურ დისკუსიის მიმდინარეობისას მედიასთან კომენტარის დროს. ის ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება თითქოს სპეციალურად არდგამს ნაბიჯებს ევროკავშირისკენ. ასევე კრიტიკული არის მაკენის ინსტიტუტის წარმომადგენლის ეველინ ფარკას კომენტარებიც. მან განაცხადა, რომ საქართველო თითქოს ჩამორჩა უკრაინასა და მოლდოვას და ისშიშობს, რომ შანსი, რომელიც მიეცა ქვეყანას დაუახლოვდეს ევროპულ სტრუქტურებს, იქნება ხელიდან გაშვებული. ამიტომ სტრატეგიული პარტნიორები დღეს არიან საქართველოში და კონფერენციაზე და არა მხოლოდ მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას და კიდევ ერთხელ ადასტურებენ საკუთარ სურვილს, რომ ისინი დაუდგებიან საქართველოს ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ წინსვლის გზაზე.
ფიქრობ ტერმინმა დეოლიგარქიზაცია საქართველოს კუთხეში მოიმწყდია იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით რომელიც მან უნდა მიიღოს მათ უნდა განახორციელონ ცვლილებები რომლის შესრულება ამ ეტაპზე არ სურთ საქართველოს ახლა გზაგასაყარზეა და იცავს საკუთარ ძალაუფლებას და ბიძინაივანიშვილს თუ განახორციელებ დემოკრატიულ რეფორმებს ან გააკეთებ ორივეს თუმცა მე არ მგონია ეს შესაძლებელი იყოს ამ ტერმინის გაგონება იყო ერთგვარი გამოფხიზლების სიგნალი საქართველოს მთავრობისთვის და ვფიქრობ ამას მოხვა შედეგად ბევრი ნეგატიური რეაქცია ევროკავშირის მისამართით. ჩემი ქვეყანა დიდი ხანია მხარს უჭერს საქართველოს სწრაფვას ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციისკენ. ის რასაც დღეს ხედავთ არის რომ უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირში გაწევრიანების საკითხში წინ მიდიან, მათ შორის კი არაა საქართველო. გულახდილად გითხრათ ეს შემაშფოთებელია, გვინდა უკეთ გავიგოთ ქართველი ხალხის მისწრაფებები და რას აკეთებს ხელისუფლება რომ მიაღწიოს ამ მიზნებს მისი ხალხისთვის. ვფიქრობ საქართველოს ხელისუფლებამ არ გადადგა სათანადო ნაბიჯები. ევროკავშირმა პირდაპირ გამოხატა რის გაკეთებას ისურვებდა საქართველოს ხელისუფლებისგან იმისთვის რომ საქართველო უკრაინისა და მოლდოვის გვერდით მდგარიყო. თუმცა შეშობ ასეთი მომენტები ხშირად არ მეორდება. ეს შეიძლება თაობაში 25 წელიწადში ერთხელ მოხდეს. ამიტომ ვარ შეშფოთებული. არ მინდა საქართველოს ეს შესაძლებლობა ხელიდან გაუშვას. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას ნატოში ინტეგრაციისკენ, თუმცა საქართველოს უნდა სცადოს ეს მომენტი არ გაუშვას ხელიდან. ერთადერთი ვინც იგებს ღრმა პოლიტიკური შიდა დაპირისპირებებისგან, რომლის გამოც ყურადღება აღარ ექცევა იმას თუ რა უნდა ხალხს იქნება ეს შეერთებულ შტატებსა თუ საქართველოში, არის ვლადიმერ პუტინი. ისა ერთადერთი ვინც იგებს, როდესაც პოლიტიკური პარტიები ვერთან ხდებიან და ვერ მიყავთ ქვეყანა ტრანსატლანტიკურ საზოგადოებამდე. საერთაშორისო კონფერენცია დიდება უკრაინას ახლაც გრძელდება. შემდგომი პანელის მონაწილეები იმსჯელებენ უკრაინის ომის შედეგად შექმნილ მძიმე გეოპოლიტიკურ ვითარებაზე მსოფლიოში და რუსეთის როლზე, რა თქმა უნდა, და იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს ევროკავშირმა კიდევ უფრო მეტი სანქციების ფინანსური და ასევე იარაღის მიმართულებით, რომ ხარი დაუჭიროს უკრაინას და გადაარჩინოს დემოკრატია კონტინენტზე. მიმდინარე პანელზე ასევე სიტყვით წარსდგება და დისკუსიაში ჩაერთვება კიდევ ერთი ევროპარლამენტარი ანა ფოტიკა, რომელიც საქართველოში ჩამოსვლის დღიდან მართავს შეხვედრებს პოლიტიკურ პარტიებთან. ამასთან ის შეხვდა მიხელ სააკაშვილის ოჯახის წევრებსაც მას შემდგომ, რაც ქართული ოცნებისგან მიიღო უარი მესამე პრეზიდენტთან ვიზიტთან დაკავშირებით.